სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტო ცესკოსთვის გადაცემულ პოტენციურ ამომრჩეველთა მონაცემებისა და პირადობის დამადასტურებელი მოწმობების შესახებ ოფიციალურ ინფორმაციას აქვეყნებს. არჩევნების პირველი ტურისთვის ცესკოსთვის გადაცემულ მონაცემებში 3,558,427 პოტენციური ამომრჩეველია. Არჩევნების მეორე ტურისთვის ცესკოსთვის გადაცემულ მონაცემებში 3,562,369 პოტენციური ამომრჩეველია. Პირველ და მეორე ტურებს შორის ცესკოსთვის გადაცემულ პოტენციურ ამომრჩეველთა მონაცემებში სხვაობა შეადგენს 3,932-ს. ელექტრონული პირადობის მოწმობები ID ბარათი იბეჭდება მხოლოდ თბილისში, ბათუმში, ქუთაისში. ყოველდღიურად იკლებს იმ პირთა რიცხვი, ვისაც ძველი, ეგრეთ წოდებული ქაღალდის პირადობის მოწმობა აქვს. მეორე ტურისთვის ცესკოსთვის გადაცემულ მონაცემებში 13,153-ით ნაკლებია იმ პირთა რიცხვი, ვისაც ძველი პირადობის მოწმობა აქვს. პირველი ტურისთვის ცესკოსთვის გადაცემულ სიაში ასეთი 790,484 პირი იყო, ხოლო მეორე ტურისთვის გადაცემულ სიაში 717,331 პირია. 2011 წლიდან არაელექტრონული პირადობის მოწმობის ბეჭდვას კრძალავს კანონი. Კანონი უშვებს მხოლოდ უკიდურეს გამონაკლისს, როცა შეიძლება დაიბეჭდოს ასეთი ბარათი. თუკი პირს ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო არ შეუძლია ნების გამოხატვა ან გადაადგილება, ან ფსიქიატრიული დახმარების მიღების მიზნით იმყოფება ფსიქიატრიულ დაწესებულებაში, თუ დამანგრეველი ბუნებრივი მოვლენების გამო რომელიმე რაიონი მოწყდა ქვეყანას და შეუძლებელია დამზადებული პირადობის ელექტრონული მოწმობის მიწოდება ტერიტორიული სამსახურისათვის. Ყველა შემთხვევაში აუცილებელია სამედიცინო ცნობა და სხვა კანონით მოთხოვნილი დოკუმენტაცია, რის საფუძველზეც შეიძლება გაიცეს არაელექტრონული პირადობის მოწმობა. გავრცელებული ცრუ ინფორმაციის საწინააღმდეგოდ, საპრეზიდენტო არჩევნების პირველი ტურის შემდეგ 28 ოქტომბრიდან 14 ნოემბრამდე გარდაბანსა და წალენჯიხაში არ დაბეჭდილა და არ გაცემულა არც ერთი არაელექტრონული ქაღალდის პირადობის მოწმობა.